ისე ბრუნდება. ადამიანს ერთი შანსი ყოველთვის უნდა მივცეთ რა. ოხელის ბიჭი დაბადებულა. დაურქმევია თურმე ნეტავი რაში გამოგატრება მე შენ მაესტრო ავაიდე როსების პავლოვიჩი ბრუნდება და უმაგრეს ცეცხლოვან საღამოს და შოუს კვირდება. ის ისე მომდა, ის არ ნებდება. არ დამაძინეს წუხელმე კვნესაგე მინუები შევიხედე და რა უნახე ქვევიდან არის ხო? პუბლიკა სუნთქვა შეკრული დაელოდება რა მოხდება ამჯერად. მიყვარს და მომწონს ნაშუჭკავები კალგოტკა ტრაკი ქერა ნატაშკა ნუშკები. მე ესპანეთში ჩავედი რომ ელ კლასიკო მენახა. სანაპიროზე გავედი ია შეზლონგზე არა და ია ფარულავას მიუვა უმაგრესი სიურპრიზი აუცილებლად. ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან მაგრები და უმაგრესები. უნდა დავუმტკიცოთ ყველას და უნდა გავიდეთ ნახევარფინალში. ხო მეთანხმებით რომ ასეა. დაარტყით ხელი. აი ეგრე უმაგრები. ეგ არის ძალიან მაგარი. საძვრები. გამოდიგეთ. მოგები მიყავს თუ გვიტოვებ? შენ აქ ხინებიან. შენ აი პავლოვიჩი, აი ჩემი ძმა, მიდი სცენა გელოდება. ჯიგარი ბიჭია. გააცილე პავლოვიჩი. მიგავაცილე შე გოგოებს არჩები, ხო? ნახე და რას მიშვებამ, ჩაგრავ. ესე გოგოება. Bonjour le monde! Bonjour le monde! ყოფილ ფილარმონიის ბუფეტში. და ეს საგრემიორე. ალიკო, გეცახია. სად? პავლოვიჩ გენაცვალე. უმაგრესი ადამიანია. ვიცი, მაგრამ მე განსაკუთრებით შენი გულისთვის მოვედი აქია. მე მინდა სიტყვით გავიმეოროთ ერთი რაღაცა. თბილისი, შენთან ვარ პავლოვის, შენთან ვარ თელი საქართველო, გავიმეოროთ თბილისი. ამოყვა მესამე სართულზე. გვარამიამ გამოვიდეს გვარამიამ. ხოდა, ესე იგი. იმის თქმა მინდოდა რომ პავლოვიჩ მე მგონი მიტინგებს უყურებ ხშირად შენ. მიტინგები აქ რა მოსატანია ნანუკა, თუმცა ერთს გეტყვი, შენც ერთ-ერთი უმაგრესი ადამიანი ხარ, მაგრამ ერთი რა მინდა გითხრა. ძალიან მაგარი შოუები გაქვს, ძალიან გახსნილი ადამიანი ხარ, მაგრამ არასდროს შენი თავი ისეთი არა ისეთი არაფერი არ აქცმია, შეხსნილი, შემოხსნილი რაღაცა. ისეთი არაფერი აბსოლუტურად. სულ ისეთი ადამიანები მოხდეს, რა ვიცი. არა, შესახსნელი და რა გავაკეთო? როგორ არა, კაცო, ვისაც არა, იმან შეიხსნა, იმან შეიფრიცა და შემოიფრიცა და ყველაფერი გაქვს ამის იმაზე, შვენიერი ქალი ხარ, კაცო. დავიწყე შოუ. გოგოები გაგვექცნენ ბიჭო.
შეკიუვენი მაგ თბილისი მარა ამაზე უარესი ინგლისურიც მოვისმენია. ცეკვა უნდა გამოასწორო, ვერ ცეკვავ კარგად რა. მე ვარ ადამიანი, რომელშიც არილევა შესაძლებლობები, мотивация, ამბიცია და ხალხის სიყვარული აბსოლუტურად. მომეთოხმება თბილისი! მინდა უფრო ზუსტად დაგელაპარაკოთ იმ თემაზე. ესე იგი, ჩვენ ცეკვა რო არის? ხო და ისე გაგეუბნებოდი. ცეკვის ამბავში. გუბია რომ ჩემთან ოთახში არის ფანტასტიკური სავარზე. მე ესეთი რამე უნდა თქვა. ისმე გოდერონიკა. პირველად რო გამოხვედი იყო ბოდვა. მერე მოხვედი X Factor-ზე. არის ეგეც მობოდვა იყო. მაგრამ იცი რა მაკვირვებს და მომწონ შენში რომ აი მოდიხარ ყოველ ჯერზე აი ესე თანმიმდევრულად, მიზანმიმართულად და ბოლო-ბოლო რუსთავიორის პროექტების მეშვეობით ჩამოყალიბდი საკაიფო შოუმენად. მე რა მომწონს იცი შენში? რომ გამოყვედი ყველა შემოგეგება. პავლოვიჩ, აი ეს უკვე მომეწონა რა. ამას თავისებური ნიჭი უნდა. უღმესი მადლობა რა თქმა ნიჭი უნდა. ერთგვარი ის რომ იმდენი გააკეთა რომ მთელი საქართველო გიცნობს, აბა რა არის? უღმესი მადლობა ქალბატონო. ერთი რამე კრიტიკული რო არ თქვა შეიძლება ხო? ამდენ პოზიტივში და კარგად ვერ გავიგე ჟანრი თქვენი. ამ თქვენი არაჩვეულებრივი მანდილოსნების ჟანრი გავიგე და ძალიან მომეწონა და თქვენი ვერ გავიგე რა რომელ სფეროში ხართ? მოცეკვავე ხართ, მოლაპარაკე ჟანრი ხართ. ეს საერთოდ კოლორიტი ადამიანი ვარ, ბატონო ჭოლა, კოლორიტი ადამიანი ვარ მე. ეხლა გავიგე. გადავიყვანო ჩემ ერთში. აი ჯანდაბას მე ვამბობ. ილა ბრაუნი კი არ გამიჭიმოს მე. არა, სიმერს გაგიჭიმავ, სიმერს. რაუნდი კი არ გამიჭირე. უღმესი მადლობა ქალბატონოია, უღმესი მადლობა. მეც ვამბობ ის. უღმესი მადლობა რა თქმა უნდა. ეს გეუნები კი. Bonjour le monde, უღმესი მადლობა დასწრდანია თბილისი. არის როგორც იქნა მესამე მცდელობა წარმატებულია. შრომა დამოსდა, გადავლა. პავლოვიჩი მეორე ტურში